ყველა ადამიანი იბადება თავისი უფალი და თანასწორი, თავისი უფლებებითა და ღირსებით. კაცობრიობის განვითარების სხვადასხვა ეტაპზე ადამიანის უფლებებმა განიცადა მნიშვნელოვანი ცვლილებები და ტრანსფორმაცია. დღეს აღიარებული საერთაშორისო დოკუმენტები, კონვენციები და დეკლარაციები ეყრდნობა ისეთ მნიშვნელოვან დოკუმენტებს, როგორიც არის ინგლისის თავისუფლებათა დიდი ქარტია და უფლებების ბილი, საფრანგეთის ადამიანისა და მოქალაქის უფლებების დეკლარაცია, ევროპის საბჭოს მიერ აღიარებული კონვენცია ადამიანის უფლებების შესახებ. ყველა ეს დოკუმენტი არის წინამორბედი იმ საერთაშორისო დეკლარაციებისა, რომელსაც დღეს ყველა დემოკრატიული ქვეყანა ეყრდნობა. ამ კონვენციებიდან და დეკლარაციებიდან ყველაზე მნიშვნელოვანი მაინც რჩება ადამიანის უფლებების საყოველთაო დეკლარაცია, რომელიც 1948 წლის 10 დეკემბერს მიიღო გაერთიანებული ერების ორგანიზაციამ. მასთან ერთად მნიშვნელოვანი დოკუმენტია, როგორც აღნიშნეთ, ევროპის საბჭოს მიერ აღიარებული კონვენციაც ადამიანის უფლებების შესახებ. ისევე როგორც ყველა დემოკრატიული ქვეყანა, საქართველოც, რა თქმა უნდა, აღიარებს ადამიანის უფლებებსა და თავისუფლებებს და ჩვენი კონსტიტუციის მეორე თავი მოიცავს სწორედ ამ უფლებებს და თავისუფლებებს, რომელიც შემდეგი ფორმულირებით არის წარმოდგენილი ჩვენს კონსტიტუციაში. ადამიანის სიცოცხლის, თავისუფლების, პატივისა და ღირსება ხელშეუვალია, სიტყვის, აზრის, სინდისის, რწმენისა და აღსარებლობის თავისუფლება, პირადი ცხოვრების, მიმოწერისა და შეტყობინებათა ხელშეუხებლობა, საკუთრების უფლება, თავისუფალი მიმოსვლისა და საცხოვრებლის თავისუფალი არჩევის უფლება, ინფორმაციის მიღებისა და გავრცელების, აზრების თავისუფლად გამოთქმისა და გავრცელების უფლება, შეკრებისა და მანიფესტაციის თავისუფლება, გაერთიანების შექმნის უფლება, პიროვნების თავისუფალი განვითარების უფლება, ინტელექტუალური შემოქმედების თავისუფლება, შრომის თავისუფლება, განათლებისა და ჯანმრთელობის დაცვის უფლებები. ყველა ეს აღიარებული და ჩვენი კონსტიტუციით აღიარებული უფლება, რა თქმა უნდა, დაცული უნდა იყოს დემოკრატიულ ქვეყანაში და ამ უფლებების გააზრება, აღიარება და ქმედებაში მოყვანა უნდა ხდებოდეს პირველ რიგში ჩვენი მოქალაქეების მიერ. როგორც ვიცით, პიროვნება თავისი განვითარების სხვადასხვა ეტაპზე მნიშვნელოვან ცვლილებებს განიცდის და სოციუმი, რომელშიდაც ის ვითარდება, არის მნიშვნელოვანი ფაქტორი მისი განვითარებისათვის. ამ სოციალურ ჯგუფებს შორის ყველაზე მეტად, რა თქმა უნდა, გამოყოფს სკოლას ადამიანის უფლებებთან მიმართებაში, მის გააზრებასთან, ქმედებაში, მოყვანასთან მიმართებაში და სწორედაც რომ სკოლას ანიჭებ იმ უპირატესობას, რომ ბავშვებს, მომავალ თაობას მან უნდა მისცეს შესაძლებლობა აღიარონ, ქმედებაში მოიყვანონ, გააცნობიერონ ადამიანის უფლებები და თავისუფლებები. თუ გვინდა შევქმნათ ძლიერი დემოკრატიული ქვეყანა, პირველ რიგში სკოლა უნდა იყოს მაგალითი იმისა, თუ როგორ არის დაცული ადამიანის უფლებები და თავისუფლებები. დარწმუნებული ვარ, დღევანდელი სკოლების ძალიან დიდი ნაწილი სწორედ ამ დემოკრატიის ამ მნიშვნელოვან პრინციპს ეფუძნება და ხელს უწყობს მომავალი თაობის ფორმირებას. გილოცავთ ადამიანის უფლებების საერთაშორისო დღეს, რომელიც არის 10 დეკემბერი და რომელიც აღიარებულია ყველა დემოკრატიული ქვეყნის მიერ. 10 დეკემბერი ადამიანთა უფლებების დაცვის საერთაშორისო დღეა. ჩემთვის და ჩემი მეგობრებისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი ადამიანთა უფლებების დაცვა. მეორე კლასის მოსწავლეებს დავუსვით კითხვა, თუ რასთან ასოცირდება მათთვის ადამიანთა უფლებების დაცვა. სამართლიანობა. არაძალადობას. განსხვავებულობის მიღება. დემოკრატიულ ქვეყანასთან, სადაც დაცული არის ადამიანის უფლებები. სხვისი აზრის პატივისცემა.